სახელითა მამისათა და ძისათა და სული საწმინდისათა. ძვირფასო მამებო, ძმებო და დებო, გილოცავთ დღევანდელ კვირა დღეს, რომელსაც ეწოდება ბრმის კვირა, ვინაიდან წირვაზე იკითხება სახარება უფალ იესო ქრისტეს მიერ ბრმად შობილი ადამიანის განკურნების შესახებ, რომელიც გზის პირას იჯდა და მათხოვრობდა. და აი მოციქულებმა ჰკითხეს მაცხოვარს, რისთვის იტანჯება ეს ადამიანი? თავისი ცოდვებისთვის თუ მშობლების ცოდვების გამო? წარმოიდგინეთ, მთელი მისი ცხოვრება გაუთავებელი ტანჯვა იყო და შეუძლებელია რომ ეს სატანჯველი მისი ცოდვების გამო ჰქონოდა, ვინაიდან დაბადებიდან ბრმა იყო და უფალმა მიუგო. არც მას შეუცოდავს არც მის მშობლებს, არამედ რათა მასში განცხადდეს ღვთის საქმენი. და უფალმა შემდეგ მოახდინა დიდი სასწაული და ამ ადამიანს მიანიჭა მხედველობა. აი აქ ეს საქმე ღვთისა, რომელზეც უფალი ამბობს, კიდე უფრო მეტად აღსრულდა იმით, რომ ამ ადამიანს ფიზიკურ თვალებთან ერთად აეხილა სულიერი თვალებიც. მან მადლიერებით მიიღო ეს კურნება, იწამა უფალი და თაყვანისცა მას. ესე იგი მოხდა მისი შეხვედრა ღმერთთან და მან იხილა ისეთი რამ, რასაც მის ირგვლივ თვალხილული ადამიანები ვერ ხედავდნენ. და უფლის საქმეც სწორედ ეს არის თავარი საქმე უფლისა. მას სურს, რომ ყველა ადამიანმა იხილოს ღმერთი და გადარჩეს. აი ეს ეპიზოდი სახარებიდან ჩვენი ცხოვრებისთვის ძალიან მნიშვნელოვანია. რადგან აქ უფალი ასევე გვასწავლის ჩვენ რა დამოკიდებულება უნდა გქონდეს ტანჯვისადმი, წუხარებისადმი. იმიტომ რომ ამ მიწიერ ცხოვრებაში ყველა ადამიანი მეტნაკლებად იტანჯება. ეს ჩვენს განგვიცდია და ჩვენს ირგვლივაც ვხედავთ ბევრ მწუხარებას და ტანჯვას. ომებს, ძალადობას, უსამართლობას, ავადმყოფობას, სიღატაკეს, პატიმრობას, ოჯახურ დიდ პრობლემებს და ასე შემდეგ. და ვინც ის კიდევ რისი დათმენა უწევს ყოველ ადამიანს. ამის ჩამოთვლაც ძნელია ახლა. და შეიძლება ითქვას, რომ ამ ცხოვრებაში ჭირი და მწუხარება უფრო მეტია, ვიდრე ლხინი და კეთილდღეობა. მე კიდევ რბილად ვამბობ ახლა, არიან დიდი წმინდანები და დიდი მოაზროვნეები, რომლებიც პირდაპირ წერენ, ამბობენ, რომ ეს წუთი სოფელი ტანჯვაა და ერთადერთი იმედი და ნუგეში ჩვენი არის და სიხარული ჩვენი არის იმედი გადარჩენისა იესო ქრისტეში. და აი ეს ასე იყო ყოველთვის, ახლაც ასეა და მომავალშიც ასე იქნება. და აი რადგან არასდროს არავის უნდოდა გაჭირვების გადატანა და ტანჯვა და მწუხარება, ამიტომ გაჩნდა ბევრი რელიგიური თუ ფილოსოფიური თუ სხვა სახის მოძღვრებები, რომლებიც ცდილობენ ახსნან თუ რა არის ტანჯვა და რა დამოკიდებულება უნდა გქონდეს მასთან. და ყველა ეს სწავლება უარს ამბობს ტანჯვის მიღებაზე.
უარყოფენ მას და ყველა საშუალებით ცდილობენ გაექცნენ ამ ტანჯვას და ადამიანი გაანთავისუფლონ ამისგან, მაგრამ რა თქმა უნდა ეს არ გამოსდით. და აი ერთადერთი მოძღვრება რელიგიურის, თუ გნებავთ ფილოსოფიურის დაარქვით, რომელიც არ უარყოფს ტანჯვას, ეს არის ჩვენი ქრისტიანული სწავლება. თვითუფალი იესო ქრისტე გვასწავლის, რა არის ტანჯვა, მწუხარებათა დათმენა, რისთვის არის მწუხარება მოვლენილი ამ ცხოვრებაში და როგორი დამოკიდებულება უნდა გქონდეს მისდამი. რა თქმა უნდა, ტანჯვას და მწუხარებაც ცოდვის შედეგია, ბოროტების შედეგია და დაცემის შედეგია. მაგრამ დღევანდელი სახარებიდან ჩვენ ვხედავთ, რომ მხოლოდ ცოდვის გამო როდი ეძლევა ადამიანს სატანჯველი. იმიტომ რომ ეს ბრმად შობილი იტანჯებოდა იმისთვის, რომ მასში გაცხადდეს ღვთის საქმეები. ესე იგი, ტანჯვას და მწუხარებას აქვს დიდი მიზანი და რახან მიზანი აქვს, ესე იგი აზრიც აქვს. და ვიმეორებ, მხოლოდ ქრისტიანობა ხედავს აი ამ აზრს და კანონზომიერებას. თვით უფალიც იტანჯა ძეღმერთი და მის ტანჯვას ჰქონდა დიადი მიზანი. ეს არის კაცობრიობის გამოხსნა და ამდენად ტანჯვა ყოველთვის არის გამომხსნელი, მიმყვანებელი ბოროტების დაძლევასთან, ზნეობრივ და სულიერ ამაღლებასთან. თუ ადამიანი გონივრულად და მართებულად ღებულობს მას. და მართალია ზოგიერთი მწუხარებისგან და ტანჯვისგან სასოწარკვეთილებაშიც ვარდება და იღუპებიან კიდევაც. მაგრამ ეს ემართებათ ისეთ ადამიანებს, ვინც უარყოფენ ტანჯვას, არ აინტერესებთ მისი აზრი, არც უნდათ რომ გაიგონ და ამიტომ იღუპებიან. მაგრამ ჩვენ ქრისტიანებმა ვიცით, რომ ტანჯვას და მწუხარებას ყოველთვის მივყავართ გამოხსნამდე, ვიმეორებ ბოროტების დაძლევამდე და სულიერ ამაღლებისკენ და ზნეობრივი ამაღლებისკენ გზა არის ყოველთვის ქრისტეს ვიწრო გზა. ეს ჩვენ ვიცით და ეს არის ჯვრის ზიდვა. ამრიგად ტანჯვა და მწუხარების ჭირთათ მენა, ეს არის ჯვრის ზიდვა. და ყოველ ჩვენგანს აქვს მოცემული მეტად თუ ნაკლებად ძიმე ჯვარი. ეს ჯვარი ჩვენ უნდა ავიღოთ და ვატაროთ. აი ძვირფასო ძმებო და დებო, მხოლოდ ამ ჯვრიდან, მხოლოდ მაშინ, როდესაც ჩვენ ამას ვიღებთ და ვზიდავთ, გვეძლევა ჩვენ ნამდვილი და სრულყოფილი სიხარული, რომლისკენაც ჩვენ ყველანი, რომელსაც ვეძებთ და რომლისკენაც მივისწრაფთ. ამიტომ არის, რომ ბევრი წმინდა მამა, აი მათ შორის წმინდა იოანე ოქროპირი ამბობს, რომ გული არ უნდა გავიტეხოთ, როდესაც შეხვდება რაიმე გასაჭირი ან უბედურება, ჩვენ ან სხვას შეხვდება, არამედ თუ ყველაფერს დავითმენთ ღვთისადმი მადლიერებით, სიმამაცით, მაშინ ყოველგვარი უბედურება და განსაცდელი სასიკეთოდ დასრულდება ჩვენთვის და ამას მოყვება აუცილებლად მრავალი სიკეთე და ნუგეში. როგორც ამბობს წმინდა პავლე მოციქული, ეს შესანიშნავს სიტყვებს, რომ ჩვენი მცირედი ჭირი შეიქმს ჩვენთვის უსაზომო დიდებას. როცა ხილულს კი არ მივაპყრობთ მზერას, არამედ უხილავს. რადგან ხილული წარმავალია, უხილავი კი წარუვალი. აი ძვირფასო ძმებო და დებო, კიდევ ერთხელ გილოცავ დღევანდელ დღეს და ღმერთმა გვაღირსოს
აი ამ უხილავ წარუვალ და მარადიულ დიდებას თავისი მადლით და კაცმოყარებით რამე თუ მას მხოლოსა შვენის ყოველი დიდება, პატივი და თაყვანისცემა უკუნითი უკუნისამდე ამინ.